მოგესალმებით, მე გახლავართ მიხეილი მაზანაშვილი, კომპანია კარტლისის გაყიდვების მენეჯერი. დღევანდელ რთულ რეალობაში, როდესაც COVID-ის პანდემიამ ეკონომიკური კრიზისი გამოიწვია საქართველოში, კომპანია კარტლის სურს გვერდში დაუდგეს სოფლის მეურნეობაში მოღვაწე ყველა ადამიანს და ორგანიზაციას. ამიტომ საქართველოში პირველად კომპანია კარტლისი უპრეცედენტო აქციას თავაზობს ფერმერებს. ეს აქცია შემდეგში მდგომარეობს. თუ თქვენი ნაკვეთი სეტყვამ ან ქარიშხალმა დააზიანა, კომპანია კარტლისი დაზიანების ხარისხის შეფასების შემდეგ უკან დაგიბრუნებთ კარტლისის სავაჭრო ქსელში შეძენილი პესტიციდებისა და სიმინდის თესლის ღირებულებას იმ პროცენტული შეფარდებით, რა პროცენტითაც შეფასდება თქვენი მოსავლის ზიანი. მაგალითისთვის, თუ თქვენ კომპანია კარტლისის სავაჭრო ქსელში შეიძინეთ კულტურის დასაცავად 1000 ლარის ღირებულების პესტიციდები და შემდეგ მოსულმა სეტყვამ ან ქარიშხალმა დაგიზიანათ მოსავლის 60%, ამ შემთხვევაში კომპანია კარტლისი 1000 ლარის 60%, ანუ 600 ლარს გიბრუნებთ უკან. თუ თქვენი ზიანი შეადგენს 100%, მაშინ 1000 ლარს გიბრუნებთ უკან. კომპანია კარტლისში გადახდილი თანხა არანაირ შემთხვევაში არ გეკარგება. აქციის ფარგლებში საქონლისფასი არ იმატებს და დამატებით ფერმერი არაფერს იხდის. თუ კი ბუნებამ შეგიწყოთ ხელი, კარტლისის მაღალხარისხიანი პროდუქცია დაგეხმარებათ უფრო მაღალხარისხიანი პროდუქტის მიღებაში. ნუ შევიშინდებით ბუნებას, რთულ და უიმედო სიტუაციაში კარტლისი თქვენს გვერდით არის. გისურვებთ წარმატებას.